ATZ-ის სათაო ოფისი მდებარეობს ჩანგჯოუში, ჯიანგსუს პროვინციაში. შენობის საერთო ფართი 47,000 კვადრატული მეტრია. მასში განთავსებულია ტომოგრაფების ტესტირების ცენტრი, ოპტიკური მხარდაჭერის ცენტრი, სახარჯი მასალები, შემოწმებისა და წარმოების ლაბორატორია, პროდუქტის წარმოების ტერიტორია, ლოჯისტიკის საწყობი და თანამედროვე საოფისე შენობა. სრული ფიტნეს და დასასვენებელი საშუალებებით. ეს არის ნამდვილი ენერგეტიკული სადგური განდვირთვისა და განახლებისთვის. ჩვენი შოურუმი და იმიტირებული მკურნალობის ოთახები აშენებულია უამრავი პროფესიონალის სიბრძნითა და ერთგულებით. შეხედეთ ჩვენი ტომოგრაფი ფაინსკან 350-ით დგას შოურუმში. მოდით შევიდეთ CBCT-ის წარმოების ცენტრში და აღმოვაჩინოთ, თუ როგორი წარმოება ფაინსკან 350. ეს ყველაფერი იწყება CBCT-ის მყარი და საიმედო ჩონჩხის შესაქმნელად. ბაზისისა და კოდირების ხაზების ინიექცია, რომელიც უზრუნველყოფს ულტრამკაფიო გამოსახულებას და ელვისებურად სწრაფ დიაგნოზს. ინოვაციის რეალობად გადაქცევა. ყველა მიკროსქემის დაფა მზადდება სიზუსტით. კაცრი კონტროლი პირველივე ნაბიჯიდან. ხარისხი იწყება საიმედო წყაროდან. თითოეული ძირითადი ნაწილი აწყობილია ფრთხილად. სრულყოფილი განლაგება უზრუნველყოფს სტაბილურ შესრულებას. ყველა ფუნქცია გადის მკაცრ ტესტირებას. მხოლოდ სრულყოფილი აპარატი იღებს მწვანე შუქს. სურათი კრისტალურად სუფთაა. ჩვენ ვამოწმებთ ჩარჩოს კადრს. არც ერთი ნაკლის უგულებელყოფა არ ხდება. სრული 360 გრადუსიანი შემოწმება. მიწოდებისთვის მზად არის მხოლოდ უნაკლო დეტალები. ჩვენი ერთგულებით და ხარისხის კონტროლით ის მზადაა გაიგზავნოს მომდევნო დანიშნულების ადგილზე მთელს მსოფლიოში.